რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაცია, ეს არის ძველი არქიტექტურა, შესანიშნავი პერსპექტივით და ასევე ჭავჭავაძის ქუჩის ნაწილი. ეს არის 2.400.000 ლარის ღირებულების პროექტი და უახლოეს პერიოდში რუსთავს კიდევ ერთი რეაბილიტირებული და მშვენიერი უბანი და ქუჩა შეემატება. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს ვახორციელებთ ამ ქალაქში. Am ქალაქის პერსპექტივას ძალიან ბევრჯერ გაუსვით ხაზი და მიხარია რომ ამასთან ერთად რამოდენიმე მნიშვნელოვანი სკვერი შეემატება და უახლოეს დღეებში დაიწყება ძალიან გრანდიოზული უმნიშვნელოვანესი პროექტის განხორციელება, ეს არის სპორტული კომპლექსი, რომელიც უკვე შერჩევა შეფასებაზეა და გამოვლინდება ძალიან ცოტა ხანში გამარჯვებული კომპანია და ერთი აქტუალური თემით კიდევ წინ წავალთ.